აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის გამწვანებისა და გარემოს დაცვითი პროექტების სააგენტოსა და კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელ სენის ერთობლივი პროექტის ფარგლებში გამართა ტრენინგი თემაზე კოლხური ბზის გამრავლება კალმით. პრეზენტაციას ესწრებოდნენ სააგენტოს ის თანამშრომლები, რომლებიც ტრენინგის გავლის შემდეგ 20 აგვისტოდან ფიზიკურად ჩაერთვებიან პროცესებში. აღსანიშნავია, რომ შედგენილია კოლხური ბზის გადარჩენის ეროვნული გეგმა. Да сторет ам гегмис ერთ-ერთი შემადგენელი კომპონენტია შესაბამისი კომპეტენციის უწყებებთან თანამშრომლობით ბზის დაზიანებული კორომების აღმდგენი პროცესების დაწყება. ეროვნული გეგმის მიხედვით კომპლექსურად განხორციელდება მონიტორინგი, პრევენცია, კურაცია და ბზის ნერგების გამოყვანა დაკალმების გზით. სენი ძალიან დიდი ხანია ჩართული ამ პროცესში, იმიტომ რომ კოლხური ბზა არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთ-ერთი საკითხი. გადამზადების კურსი ტარდება, რომ მოხდეს იმ კადრის მომზადება, რომლებიც მოახდენენ სწორად ამ კალმების აღებას, რომ მათ მიერაღებული კალმებით მოხდეს მერე სანერგის გაშენება. დაგეგმილია, რომ ასეთივე ტრენინგი უნდა ჩატარდეს ზუგდიდში, ადგილობრივ მოსახლეობამაც მიიღოს ამაში მონაწილეობა. ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ კადრი მოამზადოთ არა მარტო თქვა კალმის აღებაში, როგორც სწორად რომ აიღონ კალმი, არამედ იმაში თუ რა მავნებელი და დაავადება აქვს ბზას, რომ იცოდნენ და იცოდნენ ის სიმპტომები, რაც ახასიათებს ამ მავნებელს და დაავადებას, რომ არ გამოგვეპარზო თქვათ არ მოხდეს ამ არასწორად კალმის აღება, უბრალოდ არაჯანსაღი კორომებიდან. რუხში შენდება ამიერკავკასიაში პირველი კოლხურ ბზასთან დაკავშირებული სანერგი მეურნეობა. ამ საქმიანობაში მონაწილეობას ღებულობს აფხაზეთის გამწვანებისა და გარემოს სააგენტო, რომელსაც აფინანსებს სენი არასამთავრობო ორგანიზაცია და მათი მხარდაჭერით ხდება ამ პროექტის განხორციელება. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, იმიტომ რომ დამოკიდებული არის შემდეგ უკვე ამ სანერგე მეურნეობის არსებობა, რამდენად პროფესიონალურად გაკეთდება ეს ყველაფერი. შემდგომში უკვე გვექნება იმის საშუალება, რომ ეს დაფესვიანებული ბზის ნერგები გადაეცეს საპატრიარქოს, თვითონ სენს ორგანიზაციას და ჩვენ გეგმაში გვაქვს ის, რომ აფხაზურ მხარესაც გადაეცეს უკვე გამზადებული. კოლხური ბზა კოლხური ტყეების ერთ-ერთი დომინანტი სახეობაა და უძვირფასეს სამერქანე მცენარედ ითვლება. იგი როგორც გადაშენების პირას მდგომი სახეობა შეტანილია საქართველოს წითელ წიგნში. გავრცელებული ახალი მავნებელი ბზისალურას გამო, რომელიც სოჭში ოლიმპიადაზე იტალიიდან შემოტანილ დეკორატიულ ბზას შემოყვა, კოლხური ბზა მასობრივად ხმება, რაც უდიდესი დანაკლისია როგორც ეკოლოგიური, ასევე კულტურული თვალსაზრისით. მსგავსი მდგომარეობაა აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზეც და მასშტაბები იმდენად დიდია, რომ ჟენევის დიალოგის ფორმატში აფხაზურმა დე-ფაქტო ხელისუფლებამ მრავალჯერ გამოთქვა თანამშრომლობის სურვილი არსებული გლობალური პრობლემის მოგვარების მიზნით. პროექტის მიზანია სანერგეში გამოყვანილი ბზის ნერგებით დაიწყოს დაზიანებული ბზის უნიკალური კორომების აღდგენითი პროცესი საქართველოს მთელ ტერიტორიაზე, მათ შორის აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზეც, რადგან დაგეგმილია ნერგების ნაწილი ქართულ-აფხაზური დიალოგის ფარგლებში გადაეცეს აფხაზურ მხარეს. კოლხური ბზის გადარჩენა დღისათვის და დღას ძალიან მწვავედ ქვეყნის მასშტაბით. კოლხური ბზის გადარჩენა არის აუცილებელი იმ მხრივაც, რომ ის ბოლო წლების განმავლობაში ძალიან დაავადდა ვეგეტატიური გამრავლების გზით. მისი გადარჩენა ერთ-ერთი მთავარი საკითხად დაისვა დეპარტამენტში.